ხშირი არ არის დღეს. აი მისმა აი რაღაცა ამ თვისებებმაც განაპირობა ის რომ ლევანი დღეს ჩვენთან აღარ არის, იმიტომ რომ რაღაცეებზე ერთბაშა თუ არი თქვა და წავიდა იქ სადაც არ შეეძლო რომ არ წასულიყო ეს დოკუმენტურად ვიცი. Aravin ისე არ იტანჯება მატერიის ქაოსის შემყური ამ ქვეყნად როგორც ხელოვანი. Ის იყო შეგრძნება, რომელსაც რეალურ ცხოვრებაში ჩატარებდა და 80-იანი წლების მიწურულს დიდი დოზით გამოხატა კიდეც ტატო კოტეტიშვილის ფილმში ანემია. სისხლნაკლებობა ალბათ იმიტომ, რომ სიცოცხლის წყურვილი განსაკუთრებულად მოჭარბებული ჰქონდა. Ada unde era Pinsia? Kinsi! Pinsia ce o gândă de zași vă spune la Pinsiani! N-am tine o zi de zrați buscat! E bine buscat! N-am așa o gătură, vina! S-a dăm de ună ești de toro epși! S-a dăm de ună și eu duriam! Ahvan, strac și! S-a dăm de! Rodem de ună ați hot! Halki! S-a dăm de ună ești de! Zalian Moergo am personaj, ara არა მარტო როგორც მსახიობი, ისედაც რაღაცნაირად ძალიან მოერგო. ტატო და ლევანი ერთად იყვნენ გაზრდილები და ძალიან კარგად იცნობდნენ ერთმანეთს. თვითონ ეს ფილმი ანემია რაღაცა ჩვენთვის, აი იმ ადამიანებისთვის, რომლებიც მუშაობდით ამ ფილმზე, რაღაცა ცხოვრების ნაწილად იქცა. Ცხოვრობდით იქ, სადაც ვიღებდით, ანუ ის სკოლა-ინტერნატი, რომელიც იყო ჩვენი ობიექტი, იქვე ცხოვრობდით. Levanis otahi, Levanis sacoli. Ეს იყო ის, სადაც ის ისედაც იწვადა ცხოვრობდა. Იატაკზე, აი ზუსტად ისე იქვე ცხოვრობდა და ანუ იქვე ხდებოდა ყველაფერი. Ძალიან ბევრი რამე ფილმში შევიდა რეალური, ანუ აი რაღაცა მოხდა და მეორე დღეს გადავიღეთ, ან მესამე დღეს. Მართლა რაღაცნაირად ესე ცხოვრებასავით მიდიოდა ეს ფილმი და ეხლა რატო ვილაპარაკე ცოტა მეტ დიდხანს ამაზე. ეს არ იყო ჩვეულებრივი კინოს გადაღება, როცა ხვდებიან ერთმანეთს დილას, იღებენ კინოს და მიდიან სახლებში. ეს მართლა რაღაცა ნაწილი იყო ცხოვრების და ამიტომ ჩვენ ძალიან ახლოს ვიყავით ერთმანეთთან. ჩაკეტილი სივრცე, კლიშეები, წითელი აზროვნება აწუხებდათ, განიცდიდნენ და გამოხატავდნენ კინოში. ეს იყო ტანდემი, რომელიც მათი თაობის სათქმელს კინოეფექტის მეშვეობით ამბობდა. ტანდემი, რომელსაც უბრალოდ ლევან აბაშიძე და ტატო კოტეტიშვილი ერქვა. მეგობრობა საკმაოდ უცნაურად ბავშვობიდან დაიწყო და მერე უკვე ოჯახში, ძმების სახელით გაგრძელდა. ეს იყო სიცხვილი, რომელსაც ბავშვობიდან ჩვენ ვიყავით ბავშვები და მეგობრები და მერე გავხდით ძმები, ასე ვთქვათ. ხო, იყო ეგეთი, ახლა ტატო იყო უფროსი ჩემზე 4 წლით, მერე ერეკლე და მეტრულები და ლევანი კიდე უფრო პატარა. მაგრამ მიუხედავად ამისა, ტატოს და ლევანს ჰქონდათ უფრო მეგობრობა იმ მხრივ, რომ ჩემი ძმაც, ანუ ტატოც იყო საკმაოდ აი გავდნენ რაღაც ხასიათით, შეიძლება ითქვას. ტატოც იყო და ლევანიც ალბათ, ეგეთ მაქსიმალისტი რა მხრივ, იცით, რომ აი დღეს ვიცხოვროთ, დღეს და ხვალ ვიფიქროთ ხვალ. ეში, ნაბოზარო, შენ აი ესე ერთი ჩამოვიდი აქედან. აი ძალიან მოუსვენარი ადამიანი იყო თავისი ბუნებით და ეს მოუსვენრობა იმაში გამოიხატებოდა, რომ მათაც წამდა, რომ თუ ხელოვანი ხარ, არავის არ უნდა ემსახურო, ხელოვნებას უნდა ემსახურო. შესაბამისად, სულ უნდა იყო ისეთ მდგომარეობაში, ოპოზიციაც ძალიან ცუდი სიტყვა, ოპოზიციის მდგომარეობაში არა, სულ უნდა იყო იმ ადამიანის მდგომარეობაში, რომ მიუთითო, რაღაცა შეგეშალა და გამოასწორე. იმიტომ რომ ის თვლიდა, რომ ხელოვანი სწორედ ამისთვის არის ხელოვანი, რომ აი ეს შეძახილი იყოს, თეატრიც ამისთვის არის და კინოც ამისთვის არის, რომ ეს შეძახილი იყოს, არ შეგეშალოს. და თუ შეგეშალა, დროზე გამოასწორე ის შენი შეცდომა, რომ ხელ მეორედ კიდე რაღაც ძალიან დიდი და ტრაგიკული შეცდომა არ და. თუმცა მისი ამგვარი პრინციპი მხოლოდ ხელოვნებაზე არ ვრცელდებოდა.
არამედ ქვეყანაზეც, რომელიც უაზროდ უყვარდა და რომლის ისტორიაშიც ყველაზე ტრაგიკული თარიღები ახლოვდებოდა. თავარ გმირს კი პერესტროიკის დროს შექმნილი როლები აუცხადდება. გაიზიარებს 9 აპრილს სამოქალაქო ომს და დაეკარგება აფხაზეთთან ერთად. Tbilisi-ის ომის პერიოდში ლევენი არ იყო თბილისში იყო როტერდამში ტატო იღებდა იქ ფილმს გოდოდიშვილი და იქ თამაშობდა მთავარ როლს ხო და რომ დავრუნდა სულ მეონებოდა რომ აიო ჩემში ვარი არარეალიზებულიო ძალაო თორე მე მეც არ მეამია შემოვაქ იყავი იქ იყავი სადაც წვეები მე აი სკონდა როგორც არეალიზებული ძალას გვწოფო ჩემ თავშიო და მე ვცე ამერიკა არამეგობაროს გადაღებების პერიოდში და მითხრა რომ მივდივარ რა ხოლო რა სადახარმოთ კიდე იყო ერთ თავის მეგობართან რა ქაცმინდას მივედი ხო და ისე მოხდა რომ იმუბნელი მისი მეგობრები არ აპირებდნენ ძასლას. გიანა დირაშვილიც იქ იყო, არც ის აპირებდა ძასლას. გიანა დირაშვილი ეს ბიჭია, რომელიც აი ლიმონკას დაეფარა და უნდა და ლევონის და სუხის გადარჩენა, მაგრამ თვითონაც აპირებდა ლევონის და სუხის დაეუფლა. ათას 1993 წელს მას ერთდროულად 3 ფილმში იღებდნენ. აქედან მხოლოდ არამეგობაროს დასრულება მოახერხა გიომ გელაძემ. 6 თვის შემდეგ და ისიც სუბიექტური კამერით. ეს აღმოჩნდა მსახიობის უკანასკნელი როლი და საბედისწერო სცენარი. სცენარი, რომლის მიხედვითაც მთავარი გმირის დაღუპვის შესახებ მაშინ მხოლოდ იმ პატარა გოგონას არ სჯეროდა, რომელიც ლევანზე უზომოდ იყო შეყვარებული. უზმოზე რატო ეწევი? გიომ უთხრა ჩემ დეიდას ბავშვს ეძებო პატარას იქნებ ნუცა მოვიდეს მე ძალიან უარზე ვიყავი რატომღაც არ ვიცი რატომ თამაში მინდოდა ეზოში ან რაღაც და უცბად რომ უნდა გადაღებებზე მევლო და რაღაც საქმე მეკეთებინა იმ მომენტში საერთოდ არ მიზიდავდ მე ტელევიზორში გადიოდა რაღაც ლევანის ფილმი ზუსტად არ მახსოვს რომელი და დედაჩემ მითხრა რომ აი ეს არისო ლევანიო და ნუ რაღაც დავფიქრდი რომ აი ნახავ გავიცნობ თქო და ну მივედი მე სახლში მიმიყვანა გიომ და ჩეკი რომელიც ოპერატორი იყო ფილმის და გამოვიდა ლევანი ახალ გაღვიძებული აჩეჩილი თმებით ოქროსფერი თმებით რაღაც მაიკაში შორტებში და შენ ხარ სალონის შვილიო დროთა უცბად ისეთი ატმოსფერო იყო რაღაც ბაღი მაგათ დამამაზე ბაღი მქონდათ ну ეხლა ალბათ და ну რაღაც ცოტა რაღაც ზღაპრულ გმირს მივამსგავსე ალბათ ხა იმ მომენტში ეგეც ვერ გავიაზრებოდი ნუ ძალიან მესიამოვნა და მომეწონა არა მეგობარო აქ აღარ დაბრუნდი აქ გაგეფანტება ოცანების ნიჭი ოცნება დააალპეს წადულწეს დაკურდეს ცრემსაც კი დაკარგა ლაბაზი ბიჭი სცენარიც ისე იყო რომ იღუპებოდა ლევანის გმირი ხო და ესეც დედამისმა უთხრა კალოტონმა მანამ რომ ყველა სცენარსო პირველი რომ მაგითხებდა ეს სცენარი არ წამაგითხო დამიმალაო მე ლევანი რომ აღარიყო უკვე ცოტა ხანი გაჩერდა ამის გადაღება მე ამერიკაში მივდიოდი და ნუ უნდა მოესწრო გიოს რომ დაემთავრებინა ფილმი და ნუ უკვე ლევანის გარეშე აბსოლუტურად სხვა ხოდა ფილმში ზუსტად არის გამოყვანილი შეგრძნება რა რომ ის ადამიანი რომელიც აღარ არის მუდმივად მაინც შეიძლება რჩება როდესაც რაღაც გავლენა იქონია შენ ცხოვრებაზე და ნუ ანუ ფილმის სიუჟეტი გადმოვიდა უკვე რეალურ ცხოვრებაზე. შენ ექვს დღეში მიდიხარ ხო? ხო. ექვს დღეში მივდივარ. რა შეიძლება ეს მე წამიყვანდი არა? წაგიყვანდი აბა ესე. ჩემთვის ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი